Teleașlăți da hutis director ma Gheorghi Surmanidzem Prime Time is Press Club și Press Conferenția Gamarta. Gheorghi Surmanidzem Sakartvelos mtavari prokurori zecolaši dadanešaula da 17 decembrie prokuraturaši misi dakitvis detalebi gaixsena. Gheorghi Surmanidze atskhadebs rom am droistvis misi da misi partnioris piradi angarishebi daqadagebulia rats mas rogorc televiziis khelmtsvanel sakmianobashi khels ushlis. Sakhalkho damtsvelis ofisma faktis mokuleva daiqo. Akhalgazda jurist da asotsiatsiis juristis ganskhadebit ki evropuli ganmitarebistvis autsilebelia am faktis gamozieba da იწყოს. Telearhia 25-ის დამფუძნებელმა მედია სექტორის წარმომადგენლებთან გამართულ შეხვედრაზე 2013 წლის დეკემბერში საქართველოს პროკურატურის მიერ მასზე განხორციელებულ ზეწოლაზე ისაუბრა. გია სურმანიძის განმარტებით სამართალ დამცავები მას და ტელევიზიის კიდევ ერთ მფლობელ ჯემალ ვერძაძეს დაპატიმრებით დაემუქრნენ. სურმანიძის განმარტებით პროკურატურა მათ ვანო მერაბიშვილისა და დავით ჩხატარაშვილის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას აიძულებდა. დაკითხვას კი ამჟამინდელი მთავარი პროკურორი გიორგი ბადაშვილი ხელმძღვანელობდა. ვიხატავდნენ იმ სურას შეიძლებოდა მოყოლოდა ვარის შემთხვევაში პლიოს ციხეში თუ დაპატიმრების შემდეგ თუ რაგველოდა ვითითებდნენ რომ თუ ვარი იქნებოდა ჩვენს მხრივ ანუ ოჯახის წევრებზე პრობლემა შეიქმნებოდა ჩვენ უნდა გვეღიარებინა ხელი უნდა დაგვედო ინდროინდელი მაღალჩინოსნებზე ეს კონკრეტულად იყო საგვარები ნაცვლიშვილის ჩხატარაშვილის და ვანო მერაბიშვილის. გია სურმანიძის ადვოკატი ტელევიზიის რეპუტაციის შელახვად მიიჩნევს პროკურატურის განცხადებას იმის შესახებ, რომ ტელეარხი 25 წინა ხელისუფლებამ საკუთარი ინტერესებისთვის დამფუძნებლებისაგან ერთლარად გადაცემული ქონების სანაცვლოდ შეისყიდა. როდესაც მედია მფლობელისა დირექტორის მიმართ ამგვარი სახის ფსიქოლოგიური ზეწოლა ხორციელდება მთავარ პროკურატურაში, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად უარყოფით კონტექსტს ქმნის და ეს მითუმეტეს წინა საარჩევნო პერიოდში არის მედია საშუალებების მიმართ ფუნქციონირების, ნორმალური ფუნქციონირების არსებითი ხელშემშლელი გარემო. Საკითხს საქართველოს სახალხო დამცველის აპარატში ეხმაურებიან ომბუდსმენის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პროკურატურიდან მასალები გამოთხოვილია და საქმის შესწავლა მოწმეების მიმართ ზეწოლისა და ქონების დაყადაღების მიმართულებით მიმდინარეობს. ორი მიმართულებით იყო განცხადება ჩვენთან შემოტანილი. ერთი საკითხი არის მოწმეებზე ზეწოლა, თვითონ დაკითხვის პროცესში განხორციელებული ზეწოლა, რომელზედაც მოვითხოვეთ პროკურატურიდან ინფორმაცია და ასევე მოვითხოვეთ აი ამ განცხადებაში მოყვანილი ფაქტების შესწავლა და გამოძიების დაწყება ამ კუთხით და მეორე, როგორც გითხარით, ეს არის თვითონ ქონებაზე ყადაღის დადება, დაყადაღებულია ქონება მაშინ, როცა თქვათ ეს პირები ბრალდებულად ცნობილები არა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატი მიიჩნევს, რომ გია სურმანიძის მიერ გაკეთებული განცხადებების შემდეგ პროკურატურამ საქმის გამოძიება უნდა დაიწყოს. ასევე გაირკვეს კონკრეტულად, რომელი თანამდებობების პირები ახდენდნენ ზეწოლას დაკითხვის პროცესში. ნორმალური სახელმწიფოებრივი განვითარების და ჩვენი ევროპული გზისათვის აუცილებელია იმ განცხადებებზე, რაც დღეს ბატონმა გიორგიმ გააკეთა, მოყვეს ადეკვატური რეაქცია და პროკურატურამ დაიწყო საქმის მოკვლევა მინიმუმ ამ ეტაპზე და გენინსპექცია თუ კონკრეტულად რომელი თანამდებობის პირები და რომელი გამომძებლები ახორციელებდნენ ზეწოლას გიორგი სურმანიძეზე და კონკრეტულად რა ყალბი ჩვენების ან არასწორი ჩვენების მიცემას აიძულებდნენ მას. ტელეარხი 25-ის დირექტორის განცხადება საქართველოს მთავარ პროკურატურაში ამ დრომდე არ გამოხმაურებიან.